მოგესალმებით გოგატვიზე. ცოტა ხნის წინ ცნობილი გახდა, რომ სოციალურ ქსელში ყალბი ვიდეომასალის გავრცელების გამო მომღერალმა ღამიშოუს ფენდის წევრმა ბაბი კირკიტაძემ სასამართლოს მიმართა. ინფორმაცია მან საკუთარ Facebook გვერდზე გაავრცელა. გამოძიება დაწყებულია, მადლობა მხარდაჭერისთვის, დაწერა ბაბიმ სოციალურ ქსელში. ამჯერად ბაბი კირკიტაძე ინტერნეტ-სივრცეში გავრცელებული ვიდეო ჩანაწერის უკანონო დამზადებისა და გავრცელების საქმეზე იმედის კვირას ესაუბრა. საქმეზე გამოძიება მიმდინარეობს და ამ დროისთვის დამნაშავე დაკავებული არ არის. იმედის კვირასთან მომღერალმა ისხე გაიხსენა, როდესაც ვიდეო მასაც გაუგზავნეს. როდესაც ეს ვიდეო დავინახე, დედასთან ერთად ვიყავი. შინ მივდიოდით, მანქანაში ვისხედით. გავხსენი ვიდეო ტელეფონში და არ ვიცი, როგორ შევაფასო რა სიტყვებით, რაც მაშინ დამემართა. გავითიშე, მოვწყდი, არაფერი მესმოდა, კანკალი დამეწყო. დედა მეკითხებოდა, რა მოხდაო და პირდაპირ გადავაწოდე ტელეფონი. მერე გავიაზრე, რომ ჩემთვის ამოუხსნელი ამბავი მოხდა, მაგრამ მშობლისთვის კიდევ უარესი. მერე ორმა მეგობარმა დამირეკა და მითხრეს, რომ ვიდეო გავრცელდაო. ის წამები, როდესაც ამაზე სტატუს წერდი, ისიც არანორმალურად რთული იყო. ამ წუთას მაქვს ერთი მიზანი, ეს ამბავი მივიყვანო ბოლომდე, ამბობს ბაბი. დღეისათვის სულ ეს იყო, მოიწონეთ და გააზიარეთ ვიდეო.